როგორც ჩაიერათ 15 მაისის მე საქართველოს რეგიონებში TV3-ის ამის რეპორტიორები მთელი დღის განმავლობაში ოპერატიულად გაწვნენ ინფორმაციას ხმის მისიონის პროცედურასთან და დარღვევებთან დაკავშირებით. ახლა კი ბოლო ინფორმაციით რუსთავის საარჩევნო დღის შეჯამებით ჩვენ ჟურნალისტ გენო სიყმაშვილს უთმობთ ეთერს. Rustavshi archevnebis sakvao 7 vitarebashi mimdinareobs saerto jamshi amdroisvis ak raime sakhis seriozul ekses adgili arkhonia Rustavis saolko saarchevno komissiashi kholod 4 sachivaria shesuli madgan 2 kholod ertemazi aris kerzot akhalgazde yurista asotsiatsiam da samartlianma archevnema sachivar datseris imastan dakavshirobit rom ert-erti amomchveli ubanze kartuli otsnebis maisurit imqopeboda kidev erti sachivari 32 uban sheekheba sadgas sadats rogorc okmshia dafiksirebuli saarchevno amomchvelta sia satanado adgilze ariqo gak საჩივრების რაოდენობა არ გაზრდილა, ის რაოდენობა რაც გონდა, ანუ სამი საჩივარი იყო აქამდე და რაოდენობა მეტი არ გაზრდილა, არც ერთი საჩივარი ამ დღესთვის სამზე მეტი არ შემოსულა. დღის განმავლობაში სპეციალური ბრიფინგი გამართა ჩვენ საქართველოს რუსთავის მერობის კანდიდატმა ეროსი კიცმარიშვილმა, როგორც მან აღნიშნა, რუსთავის 45 საარჩევნო უბანზე გარკვეულ ინციდენტს ჰქონდა ადგილი. კერძოდ, მისი წარმომადგენელი უბანზე ითვლიდა საარჩევნო უბანზე მისულ ამომრჩეველთა რაოდენობას, თუმცა მათ მიერ დათვლილი რაოდენობის გადამოწმება რეგისტრაციაში გატარებულ ამომრჩეველთა რაოდენობასთან დაკავშირებით არასწორი აღმოჩნდა და არ დაემთხვა ისინი ერთმანეთს, თუმცა ამასთან დაკავშირებით საჩივარი არ დაწერილა და უთანხმოება მალევე ამოიწურა მას შემდეგ, რაც მისულ ამომრჩეველთა რაოდენობა თავიდან გადაამოწმეს. Ამ საუბნო კომისიის თავმჯდომარე აცხადებს, რომ ამომრჩევლების რაოდენობა იმ მომენტისათვის დაფიქსირებული შეადგენს 245-ს. ჩვენი წარმომადგენლების პროტესტის შემდეგ და სხვა წარმომადგენლების უკვე დაინტერესების შემდეგ მოხდა კორექტირება და 245 ისევ ჩამოვიდა 167-ზე. დღის განმავლობაში კიდევ ერთი საჩივარი რუსთავის მეცხრე საარჩევნო უბანზე დაიწერა. აქ ერთმანეთს ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები დაუპირისპირდნენ, რის შედეგადაც საპატრულო პოლიციის გამოძახება გახდა საჭირო. ნაციონალური მოძრაობის, კერძოდ ნოდარი მიქაბერიძის მანქანა იყო მოსული საარჩევნო უბანთან, რომელშიც იყო საგიტაციო მასალა და როდესაც უთხარით მას, რომ ეს აღმოეფხრა ან გადაეყარა ან გადაეყინებინა მანქანა საარჩევნო უბნის მოშორებით, მან უარი განაცხადა ამ ყველაფერზე. უბანზე არ დაწერილა, მე გარე პერიმეტრს უფლება არ მაქვს, რომ ვაკონტროლო და გარეთ რა მოხდა არ ვიცი და უბანზე არაფერი არ მომხდარა. დაწერენ ალბათ წარმომადგენლების საჩივარს და მე ამ საჩივარს განვიხილავთ უკვე საოლქო საარჩევნო კომისიაში. რუსთავის სულ 86 უბანი და ძირითად ისიდან 104,656 ამომრჩეველია. დღის განმავლობაში აქ მაღალი აქტივობა არ დაფიქსირებულა, რადგან ბოლო მონაცემებით არჩევნებზე სულ 29,711 ამომრჩეველი მივიდა, რაც ძირითად ისის 28.54%-ია. ქუთაისში არჩევნება მნიშვნელოვანი დარღვევების გარეშე ჩაიარა, თუმცა მიუხედავად ამისა ადგილი ჰქონდა რამდენიმე ფაქტს, მაგალითად ქართული ოცნების მხრიდან ზეწოლაზე საუბრობდნენ ქუთაისში სამხატრო სკოლის შენობაში შესახლებული სოციალურად დაუცველები, მათი განცხადებით მათთან მივიდნენ ქართული ოცნების წარმომადგენლები და დაემუქრნენ, რომ თუკი ისინი არჩევნებზე არ შემოხაზავდნენ 41 ნომერს, მათ შენობაში გაუთიშავდნენ ელექტროენერგიას. ფაქტი დღეს არასაპარლამენტო ოპოზიციის ის პირველმა ნომერმა გოგი წულაიამ გაახმა. გარდა ამისა, ქუთაისის 53 საარჩევნო უბანზე გაზის გაჟონვის გამო ხმის მიცემის პროცესი გარკვეული პერიოდის განმავლობაში იყო შეჩერებული. უბანზე გამოძახებული იქნა სასწრაფო დახმარების ბრიგადა, თუმცა ხმის მიცემის პროცესი უბანზე მას შემდეგ აღდგა, რაც შენობაში გაზის მილი გადაკეტეს. როგორ შეიძლება ასეთ ადამიანებს უთხრა, რომ დენ შაგიჭი თუ არ მომცემ ხმას? Ну, ამას შეფასება აღარ აქვს უკვე, ჩვენ სარჩეს ვამზადებთ და შევიტანთ და მოვითხოვთ ამ უბნის მაჟორიტარის კანდიდატის, რომლის ოფისის წარმომადგენელიც იყო ის, ვინც ასე ატერორებს ადამიანებს, მოვითხოვთ იმ კანდიდატურის მოხსას. იყო ერთი პიროვნება მოსული და პირდაპირ ასე უთხრა, რომ არჩევნებზე მიდიხართო და დიახო, უმეთ გასცეს პასუხი. 41 ნომერი შემოხაზეთ, ვინც მოგცე, ვინც შემოგიყვანეთ დენ და ჩაგირთოთ, იმას მიეცით ხმავ. გაზმა გაზონმა ხალხიც სუდად გახდა, ორი ადამიანი ეგერ არის სუდად გარე. სასრაფოს გამოძახებული იყოს და გამოვიძახეთ გაზის სამსახური. შეჩერებული იყო საარჩევნო პროცესი და გაგრძელდა ახლა.
რაჩახება ამომრჩეველთა აქტიურობას ქუთაისი არის ერთ-ერთი ქალაქი სადაც ამომრჩეველთა აქტიურობის არც თუ ისე მაღალი მაჩვენებელი დაფიქსირდა 5 საათის მონაცემებით ქუთაისში საკუთარი არჩევანი 36000-მდე ადამიანმა გააკეთა რაც ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის 23.73% ქუთაისის 59 საოლქო საარჩევნო კომისიაში კი აცხადებენ რომ მათთან საჩივრები ძირითადად შევიდა პროცედურული ხასიათის დარღვევებზე არასამთავრობო ორგანიზაციები კი ამბობენ რომ ქალაქში არჩევნებმა მნიშვნელოვანი დარღვევების გარეშე ჩაიარა. ქუთაისში საარჩევნო უბნებზე მივიდა 36.280 ამომრჩეველი. ეს საერთო ამომრჩევლის 23.73%-ია. მინდა ცალსახა ვთქვა, რომ აქტივობა არის საკმაოდ დაბალი. საჩივრების რაოდენობა გაიზარდა და შეადგინა 9, ძირითადად ისევ პროცედურულ დარღვევებზე. რაიმე ესეთი სერიოზული დარღვევა, რომელიც თქვა საფრთხეს შეუქმნის უბნებთან დაკავშირებულ კენჭისყრის შედეგებს, ასეთი საჩივარი არ არის. ქუთაისში 17 საათის მდგომარეობით არის ყველაზე დაბალი აქტივობა ამომრჩევლის სხვა თვითმართველ ქალაქებთან შედარებით. შესაბამისად ამომრჩეველიც პასიურობს, თუმცა რაც შეეხება დარღვევებს, რა თქმა უნდა ამ რეგიონშიც დავაფიქსირეთ ის დარღვევები, რასაც სხვაგან ვაფიქსირებდით, ეს ძირითადად ეხება არა თქვა რაღაცა ისეთი ტიპის დარღვევებს, რაც რამაც შეიძლება გავლენა იქონიოს უბნის შედეგებზე, არამედ პროცედურული ტიპის დარღვევებს, ასევე სიებთან დაკავშირებულ ცალკეულ პრობლემებს. Სულ ცოტა ხანში საოლქო საარჩევნო კომისიაში იგეგმება სპეციალური ბრიფინგი, სადაც ცნობილი გახდება საბოლოოდ თუ რამდენმა ამომრჩეველმა დააფიქსირა საკუთარი არჩევანი და როგორ ჩაიარა ქალაქში ზოგადად არჩევნებმა. მანეულის რაიონში ამ დროისათვის თითქმის ყველა საარჩევნო უბანი დახურულია. რაც შეეხება აქტივობას, საოლქო საარჩევნო კომისიის მონაცემებით, 5 საათის საღამოს 5 საათისთვის საკმაოდ დაბალი აქტივობა იყო დაფიქსირებული მანეულის რაიონში. საერთო ამომრჩეველთა დაახლოებით 28%-მა მიიღო არჩევნებში მონაწილეობა. 5 საათისთვის მონაცემები არის 26400 კაცის, სადღაც 28% ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის. ოლქში შემოსულია 7 საჩივარი, სადაც ძირითადად ითხოვენ თავმჯდომარეების დისციპლინარული პასუხისგებლობას, საკითხის დაყენებას. სერიოზულ დარღვევებს ადგილი არ ქონია. რაც შეეხება დარღვევებს, საოლქო საარჩევნო კომისიაში ამ დროისათვის 7 საჩივარია შესული, თუმცა მთელი დღის განმავლობაში ვრცელდებოდა სხვადასხვა ინფორმაცია დარღვევების შესახებ და ძირითადად ესენი გახლავთ პირადობის მოწმობის გარეშე ხმის მიცემა, ასევე საარჩევნო ურნებში ბიულეტენების ჩაყრა, ასევე დაფიქსირდა რამდენიმე ფაქტი, სადაც უბანზე არ შეუშვეს დამკვირვებლები, ასევე საუბარია აგიტაციაზე, ერთ-ერთ ასეთ ფაქტს ეს ერთ-ერთი ასეთი ფაქტის მომსწრე ჩვენი გადამღები ჯგუფიც გახდა სოფელ წერეთელში ერთ-ერთ საარჩევნო უბანზე კომისიის წევრს ქართული ოცნების ყელსაბამი ეკეთა. ვითხრეს რომ თქვათ მაიკებით რაღაცა ოცნების სიმბოლიკით იყვნენ უბანზე და არ ვიცი. მე მაგ ინფორმაციას არ ვფლობ. ხელსახლეები შევარჩიე. მე არ ვიცი. ამაზე მე არ ვარ და არ დაკვირებული ვარ ეხლა. რაც შეეხება არჩევნების მიმდინარეობის პროცესს, მთელი დღის განმავლობაში მარნეულში არჩევნები მშვიდობიან გარემოში მიმდინარეობდა, არ ქონია შემთხვევა რაიმე განსაკუთრებულ ექსცესს. პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების შეფასებით არჩევნებში იყო გარკვეული სახის დარღვევები, თუმცა მთლიანობაში ისინი ამ არჩევნებს ნორმალურად და დადებითად აფასებენ. არ არის დარღვევები და სიმშვიდეა მარნეულში მთლიანად. აქტივობა არის ოდნავ მეტი, ვიდრე იყო საპრეზიდენტო არჩევნების დროს. არაერთი დარღვევა განხორციელდა, როგორც უბნის შიგნით, აგიტაციასთან დაკავშირებით, ასევე უბნის გარეთ კომისიის წევრების მონაწილეობით მართველი პარტიის მხრიდან. მინდა გითხრათ, რომ იყო შემთხვევები უშუალოდ საარჩევნო ასე ვთქვათ, კამერაში შეყოლის და იქ მითითების მიცემის თუ ვისთვის უნდა მიეცათ ხმა. იყო შემთხვევები ფიზიკური დაპირისპირების. Ну, ეხლა წინა არჩევნებს თუ შევადარებთ, აი ნაციონალებს, ნაციონალებს ატარებდნენ არჩევნებს, იმასთან შედარებით, რა თქმა უნდა, წყნარად ჩატარდა
დადებითაც შეიძლება შეფასდეს. Ну გარკვეული დარღვევები იყო, დილიდან იყო დარღვევები, ჩვენ დამკვირვებლებს ორს არ უშევდნენ, ერთი უნდა შემოხვიდე, მეორე არ უნდა შემოხვიდე, სანამ არ დამჭირდა, საოლქოს თავმჯდომარის ჩარევა, ამდენ ეს არ მოგვარდა. რაც შეეხება არჩევნების შედეგებსა და მონაცემებს, პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს ჯერჯერობით ამ ეტაპზე კომენტარისგან თავს იკავებენ. Როგორც უკვე გითხარით, მარნეულში ყველა უბანი 8 საათისთვის დაიხურა და ამ დროისათვის უკვე ხმის დათვლის პროცესი არის დაწყებული.